BMG Justiția umაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრს ანადოლიძეს მასპინძლობთ დილომშვიდობის გალბატონო ანა მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში საბჭოს საქმიანობაზე მინდა კითხოთ ზოგადად, რამდენად ეფექტიანია დღეს საბჭო და თქვენ რა ხარვეზებს ხედავთ მის მუშაობაში? დიახ, მე სურვილი მექნებოდა რომ საბჭო ბევრად უფრო ეფექტიანი იყოს. მოგახსენებათ და ალბათ კარგია რომ მაყურებელს გავახსენოთ, საბჭოს მუშაობის მიზანი არის ხელი შეუწყოს სწრაფი და ხარისხიანი მართლმსაჯულების განხორციელებას. ანუ იმისთვის რომ ჩვენმა სასამართლომ იყოს ეფექტიანი, დროზე გამოსცეს გადაწყვეტილებები, დროზე ნორმალურად მოემსახუროს ჩვენ მოქალაქეებს. ბატონო? სისწრაფეზე. ხო, აი ზუსტად ჩვენი სასამართლოს მთავარ პრობლემად, რომელიც ახლა თქვენ გადაცემას საქმიანი დილაქვია და ბუნებრივია საქმოსან ხალხს ეხება პირველ რიგში, რაც ჩვენ გვესმის აწუხებს პირველ რიგში გადაწყვეტილებათა გაჭიანურება. ანუ ხშირ შემთხვევაში გადატვირთულობის საკითხი. ეს რამდენად არის სუბიექტური და ობიექტური მიზეზებით განპირობებული. არასამთავრობოებმა სულ რამდენიმე დღეს წინ გამოაქვეყნეს დასკვნა, რომელიც ეხებოდა სასამართლო სისტემას და საბჭოს მუშაობას. ნაწილობრივ მინდა ამასაც გამოვეხმაროთ, მაგრამ თქვენი მოსაზრება მინდა პირველ რიგში მოვისმინო ობიექტურ და სუბიექტურ მიზეზებზე, რომელიც უკავშირდება გადატვირთულობას შესაბამისად დროს და სწრაფ გადაწყვეტილებებს. დიახ, არ არსებობს ქვეყანა და თქვენ მაყურებელმა ეს ჩემზე კარგად იცით ალბათ, რომ სადაც მომხდარა ეკონომიკური გარღვევა სწრაფი მართლმსაჯულების გარეშე. დაწყებული ლონდონიდან, დამთავრებული სინგაპურით, ჰონკონგით და დუბაის შტატით, იქ ეკონომიკური განვითარება პირდაპირ უკავშირდება იმას, რომ ელექტრონულად ჩქარა დროზე ბევრი მარიფათის, ბევრი სიარულის გარეშე წყდება ხოლმე დავები, ეკონომიკური დავები მათ შორის. ჩვენთან ეს პრობლემა არსებობს, ნამდვილად შეიძლება და ამ პრობლემის ბევრად უფრო სწრაფად გადაწყვეტა ვიდრე დღეს არის და იუსტიციის საბჭოს საქმეს უკავშირდება, რომ სამწუხაროდ იუსტიციის საბჭო ხშირად იმის მაგალითად რომ ყოველდღიურად დაკავებული იყოს მაგალითად შევსებით სასამართლო ვაკანსიებისა, ხო? თითო მოსამართლეს, როდესაც აქვს 900, 700, 1000 საქმე, აქ უკვე ხარისხზე მართლმსაჯულების ლაპარაკი ზედმეტი. ეს ნიშნავს, რომ მოსამართლე უკვე ავტომატივით არის და ბუნებრივი აგვიანებს თავის დროზე გამოიტანოს გადაწყვეტილებები. ამას სჭირდება მოსამართლეების დამატება, კონკურსების გამოცხადება, ახალი ხალხის მიღება. ამას სჭირდება ისეთი წარმოდგენა არ არის ამ ყველაფრის რო, ხო, ანუ ეს პირველი არ არის, როცა ამაზე ვსაუბრობთ, მათ შორის ამ ეთერშიც. რატომ არ ხდება საბჭოზე, რატომ არ ხდება ამ საკითხების გატანა, ვინ არის წინააღმდეგი, რა არგუმენტებია? აი ეს შიდა სამზარეულოც რო ცოტათი არსებობს ამის წამალი, რატო არ ვიყენებთ? დიახ, სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ საბჭოს შეეძლო ძალიან დიდი ხნით ადრე. აი ჩვენ ღვედების საკითხი ვნახეთ, ხო, როგორ შეიძლება რომ ერთხელ გადაწყვიტე, უცებ მიიღო გადაწყვეტილება, აღასრულო, დანერგო და მთელი საქართველოს ღვედებით იაროს, როცა გვეგონა რომ ჩვენ ღვედებით არ ვივლიდით ხო ქართველები ვართ. ხო, ანუ რომ ყოფილიყო ნება საბჭოს მხრიდან ამ რეფორმის, ეს საკითხი რომ ჩვენ გვჭირდება მეტი მოსამართლეები, ჩვენ სასტრაფოდ ახლა ბათუმში ვიყავე მაგალითად, აი ნუ გაგიჟდებით რა მდგომარეობაში არიან მოსამართლეები თვითონ საქმეთა რაოდენობის მიხედვით. არის ვაკანსიები, ჭირდება მოსამართლეთა დამატება, ვაკანსიების შევსება, საბჭოს ამის ნება სამწუხაროდ არ აქვს, საბჭოს ამის, რა ვიცი, ადამიანური რესურსი აქვს თუ არა, შესაძლებლობა რომ ეს ყველაფერი კარგად დაითვალოს, გადაწყვიტოს, მე ხელისუფლებას უნდა მოსთხოვოს, რომ დამიმატე ბიუჯეტი. აი ამ მხრივ ძირითადად ვლაპარაკობთ ჩვენ, ხა წინადადებებსაც ვაყენებთ ჩვენ, რომელსაც იცით საბჭოს სიტუაცია, საბჭო არ არის მზად რომ გაითვალისწინოს ჩემი წინადადებები, მაგრამ მეორე მხრივ მათ შეუძლიათ თვითონ ელმავალი დაქოქონ და წაიყვანონ წინ. თუმცა სამწუხაროდ ეს რჩება შტაბეშტილება რისი, რომ საბჭოს ძალიან მოწონს, როდესაც ბევრი ლაპარაკია, რომ მოსამართლეები არიან ძალიან დაკავებულები. ეს არის ძალიან კარგი თავის გასამართლებელი საბუთი. არასამთავრობო სექტორი ამბობს, რომ კანონმდებლობის ხარვეზებიც არის საბჭოს საქმიანობის მიმართულებით და საკანონმდებლო დონეზე სათანადოდ დარეგულირებული არ არის რეალურად საბჭოს საქმიანობა. ამ ნაწილში თუ ხედავთ პრობლემებს, თუ მხოლოდ ნებელობითი ვთქვათ პრობლემები არის საბჭოს დღევანდელ შემადგენლობაში. დიახ, ბევრი თემა, რომელიც ეხება მაგალითად მოსამართლეების დანიშვნას. მე ვიცი, რომ თქვენ მაყურებელს განსაკუთრებით ვთქვათ აინტერესებს ეს კომერციული სპეციალიზაციის თემა. აი ამ შეჯამებაზეც აუცილებლად კითხავთ, თითქმის ერთი წელი გავიდა, რაც ამოქმედა და რეალურად ახლა კიდევ ერთი მიმართულების დაგეგმვას კანონის მიღებას აანონსებს თეატრულკიან, როდესაც ეს პარლამენტში გამოდიოდა. აი რამდენად შეცვლის ეს ყველაფერი, თუმცა იქამდე მინდა ამ კანონს. მოდი დავსვათ კითხვა. საიდან
საიდან უნდა მოვიყვანოთ ჩვენ მოსამართლეები, ვისაც აი ეს ხალხი აგერ Forbes-ის პირველ გვერდზე, ვინც ეს ხალხი ენდობა, რომ მათ მილიონიან დავებს კი არ გაარჩევენ სადმე, ან ლონდონის არბიტრაჟში, ან კურდების მეშვეობით, რაც ხშირად ხდება ხოლმე, ხო, არამედ გაარჩევენ ჩვენი სასამართლოს მეშვეობით. ეს ხალხი ხო სწორი პროცედურის შედეგად უნდა დავნიშნოთ. არაერთხელ ვთქვით, რომ ეს პროცედურა, აი ბოლო პროცედურას გეტყვით. ხშირ შემთხვევაში მოსამართლე წევრები საბჭოში სვავენ მისახვედრ კითხვებს, რომელიც ყველა გამოძიებაში აკრძალულია. დაუსვა კითხვა, რომელსაც წინასწარ ეუბნები კანდიდატმა რა პასუხი უნდა გაქცეს. ამბობენ, კანდიდატმა გამცა პასუხი, უნდა ამბობენ, ძალიან კარგი პასუხია. სკოლა ხო არ არის. აი ეს არის პატარა ეპიზოდი, ძალიან პატარა ეპიზოდი, რა ხდება გასაუბრებებზე. რა ჭირდება ამას? კანონში ცვლილება. ჩვენი პარლამენტი ჯერჯერობით ინერტულია ამასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ არასამთავრობოები და ჩვენ მივწერთ და წარჩერდებით ამ თემაზე. ნახეთ, ეს ინერტულობა მას ძალიან ძვირი უჯდება, იმიტომ რომ უკვე ყველა საერთაშორისო ანგარიშებში იწერება, რომ რა ხდება თუ შენ გინდა ფული ჯადო საქართველოში, გასაგებია შეიძლება პრობლემა შეგექმნას, შეიძლება სახელმწიფომ გარანტია არ იმუშაოს, რითი უნდა დაიცვა ეს შენი ფული და ინვესტიცია? სასამართლოს მეშვეობით. თუ სასამართლოს იმედი არ აქვს, შენ აქ ფულს არ ჩადებ. მე მინდა რომ ეს ხელისუფლებამ გაიგოს. ჩვენ ვამაყობთ, რომ თავარი უკან დამხევი ფაქტორი სწორედ არის სასამართლო და სასამართლო სისტემის მიმართ არსებული კითხვები. ბიზნეს დავებზე უნდა კითხოთ. ერთი წელი გავა აგვისტოში, რაც ცალკე მიმართულება არსებობს. კვალიფიკაცია მოსამართლეების, თუ შეგვიძლია დღეს შევაფასოთ, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ამ პერიოდის განმავლობაში ამ დავების ცალკე განხილვა და რამდენად შეიძლება იმ საკანონმდებლო ცვლილებით, რომელსაც ახლა იუსტიციის სამინისტრო აანონსებს, თუმცა მისი მოადგილე ამბობს, რომ ჯერ დამუშავების პროცესში არის, ანუ აქაც ინფორმაციული აცდენა გვაქვს ცოტა, მაგრამ მაინც ჩავთვალოთ, რომ მოახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი გაკეთდება. კვალიფიკაცია და მოსამართლეების მზადყოფნა, სასამართლო სისტემის მზადყოფნა რამდენად არის, რა გვაჩვენა ამ ერთმა წელმა და რას ველოდებით ამ ნაწილში? დიახ, როგორც მოგეხსენებათ, ერთი მთავარი პრობლემა ასევე, რომელიც ჩვენ საბჭოში გვაქვს, არის ინფორმაციაზე მონოპოლია ძირითადად თავმჯდომარეების მხრიდან. ანუ ჩვენ უნდა ვენდოთ აი ესეთ ფურცელს, მე აქ თქვენ დაგიწერთ კომპიუტერზე, ესეთ ფურცელს, რომელიც მოაქვს სასამართლოს თავმჯდომარეებს. ეს ფურცელი მართალია ამბობს, რომ ვიწრო სპეციალიზაცია არის კარგი რეფორმა და რომ როდესაც მოსამართლეს ნიშნავს რა, რომ ჩვენ ყავს მოსამართლე, რომელსაც იცის, რომ ის განიხილავს მრავალმილიონიან დავებს. მეორე მოსამართლე 500-ს ზევით და სხვა მოსამართლე განიხილავს საოჯახო დავებს. მესამე მოსამართლე შრომით დავებს. ანუ სტატისტიკა, რომელსაც დღესდღეობით გვაწვდიან მოსამართლეები, აჩვენებს, რომ დავები უფრო სწრაფად იხილავენ, საქმეები უფრო მალე იხურება. ეს კარგია, აქ მეორე პრობლემა გვიჩნდება ის, რომ თქვენ იცით, რომ ელექტრონული წარმოების დროს კომპიუტერმა უნდა გადაწყვიტოს საქმეს, მე განვიხილავ თქვენ და თუ ვიწრო სპეციალიზაციას ვამკვიდრებთ, მაშინ ავტომატურად ალბათობის შანსი მცირდება. ანუ ავტომატურად ვიცით, რომ ანა, მზია და პეტრე იხილავენ ამ ტიპის დავებს. ანუ იქ გავლენების მოხდენის შანსი უფრო იზრდება, ხო? თავისთავად ეს ერთმანეთს ეწინააღმდეგება, მაგრამ ეხლა კიდევ მეორე თემა აქ არის რა? თავარი, რაზეც ძალიან დიდი გამათი ჰქონდა ერთ-ერთ ბოლოს ხდომაზე, მოგეხსენებათ, რომ ამ მოსამართლეების დანიშვნის უფლება მიითვისეს სასამართლოს თავმჯდომარემ. ანუ ეს გაუმჭირვალეა. ანუ სასამართლოს თავმჯდომარე დღეს გადაწყვეტს, თქვათ, მზია დავსვათ და განვახილოთ 9 მილიონიანი დავები, ხვალ გადაწყვეტს, რომ მზია გადავა შრომით დავებში. კონკრეტული კრიტერიუმის გარეშე, ანუ დიახ, კონკრეტული კრიტერიუმი, იმიტომ რომ ის თვლის, რომ თქვათ, მზიას ეხერხება ამ დავების გადაწყვეტა. ამის დასაბუთების ვალდებულება, ახსნის ვალდებულება, შემდეგ ამის ცვლილების ვალდებულება სასამართლოს თავმჯდომარეებს არ აქვს და ეს ამის გაკეთება არ იყოს სწორი. ჩვენ ძალიან დიდი გამათი გქონდა ამაზე. ეს უნდა გაეკეთებინა იუსტიციის საბჭოს, რატომ? რომ ჩვენ ყველას გქონოდა და თქვენ მათ შორის მსჯელობის საშუალება, რომ ინიშნება პეტრე პავლიაშვილი კომერციულ დავებში, ხო? გვენახა ვინ არის ეს ადამიანი, რამდენად კვალიფიციური და ყველაზე მთავარი იცით კვალიფიკაციას აქ იმდენი სხვაობა არის, რომ ის გამოცდილებას შეიძენს ნელ-ნელა. მაგრამ რა კრიტერიუმები დავნიშნათ თქვა პეტრე მილიონერების დავებში და რა კრიტერიუმები დავნიშნათ ეკა მაგალითად განქორწინებებში. თუმცა ამ პროცესის ყველაზე დიდი ხარვეზი ეს გაუმჭირვალობაა, რაც კომერციულ დავებს ეხება. ანუ ეს არის პილოტურ რეჟიმში, ესე დავარქვათ, ეს არის პილოტურ რეჟიმში. დღეს რო ვენდოთ სასამართლოს თავმჯდომარეებს
სურათებს დავები უფრო ჩქარა იხილება, თუმცა მე სიამოვნებით აი თქვენი მეშვეობით მოუწოდებდი თვითონ ბიზნესმენებს თვითონ თქვან და მოიტანონ ეს შენიშვნები თქვენთან, ჩვენთან, რამდენად მართლა კარგად მუშაობს ეს სისტემა. დიდი სიამოვნებით მოვისმენთ მათ პოზიციებს, ჩვენ სანამ თქვენ იქნებოდეთ ჩვენი სტუმარი, ერთ-ერთ ასეთ დავაზე ვსაუბრობდით, სწორედ და ყველა ასეთ დავასთან დაკავშირებით იქნება ბიზნეს მედია აუცილებლად მობილიზებული და მიაწოდებს მაყურებელს ინფორმაციას, მაგრამ სანამ დაგემშვიდობებით, მინდა თქვენს ბლოგთან დაკავშირებით გითხოთ, რომელიც ლიბერალზე გამოქვეყნდა და ეს თემაც არ არის ჩვენთვის უცხო, ჰაერის დაბინძურებას ეხება და იმ გარემოს სადაც ცხოვრობთ. ჩაიცვით საუკეთესო ტანსაცმელი, კარგად დახედეთ ბავშვებს, ჩაეხუტეთ, მოიკითხეთ დედა, დაურეკეთ მეგობრებს, გადახედეთ სახლის საბუთებს, ხომ წესრიგშია, თქვენ მალე მოკვდებით. ესე იწყება ბლოგი, რომელმაც ჩემში რაღაც ერთგვაროვანი ემოცია არ გამოიწვია, ბევრი ემოცია გამოიწვია, რაღაც გაბრაზება, რაღაც წენა, რაღაც შეშფმერი, რაღაც мотиваცია, მაგრამ აი რას უკავშირდება, რა გინდოდათ რომ გეთქვათ აი ამ სიტყვებით. ნუ სურათი რომელიც არის ყოველდღიურობა ჩვენი. აი ამის გააზრება მინდოდა მე რომ გავიაზრე ამის გადმოცემა მინდოდა და აღმოჩნდა რომ ეს თემა არის მთლიანად საზოგადოებრივი უსაფრთხოების ნაკლებობა ჩვენთან. დაწყებული ჰაერით, დამთავრებული გზებზე მდგომარეობით, დამთავრებული მშენებლობებით. ეს თემა არის, რომელიც რატომაც მოყვა მას. მე ვის უნდა საკუთარ სიკვდილზე ფიქრი, არავის არ უნდა, მაგრამ ის რეალობა, რომ ჩვენ საზოგადოებრივი უსაფრთხოება ძალიან დაბალ დონეზეა და მე მინდოდა ეს გამეგზავნებინა იმ ხაზით, რომ რეალურად ამით განსხვავდებით ჩვენ პირველი მსოფლიოსგან, სადაც მივდივართ, ხო, რა ხეთ რა ლამაზი სურათია თქვენთან, თითქოს და ეს არის რაღაცა ევროპული ქალაქი. სინამდვილეში მაინც საზოგადოებრივი უსაფრთხოების მხრივ, იგივე, მე ვიცი რომ მოგვიანებითაც იქნება თქვენ გადაცემებში, იგივე ჰაერის მდგომარეობის მხრივ, იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მდგომარეობის მხრივ, მწვანე სივრცის არასებობის მხრივ, ჩვენ ვართ მესამე მსოფლიო და ალბათ ჩვენი ამოცანა ის სასამართლოც რატო გჭირდება, იმიტომ რომ მესამე მსოფლიოს მდგომარეობიდან მესამე მსოფლიოს არსი რა არის? ძალიან კარგად აქვს ალბერ კამიუს ეს ლექსი ზაფხული ალჟირში მოთხრობა. მესამე მსოფლიოს არსი რა არის, რომ მესამე მსოფლიოში ადამიანი ყოველდღე ცხოვრობს, თითქოს ეს მისი ბოლო დღეა. პირველ მსოფლიოში ადამიანები ცხოვრობენ, ემზადებიან 80 წლის როგორ გახდებიან, როგორ დაждდებიან სახლში და წავლენ ტოკიოში და გადაიღებენ სურათებს. ჩვენ უნდა გავაკეთოთ საზოგადოებრივი უსაფრთხოება, აქ არის ნომერ პირველი თემა, რომ ისეთი სახელმწიფო უნდა გავაკეთოთ, სადაც ქვეყანა, სადაც იმაზე კი არ უნდა ვფიქრობდეთ, რომ როგორ გადავრჩე, როდესაც ზებრაზე გადავდივარ და როგორ გადავრჩე, რომ რაღაც საშინელ სამარშრუტო ტაქსი რომ მიდის ჩემს წინ, იმის გამონაბოლქს გადავრჩე. არამედ იმას, რომ ყველა გეგმავდეთ ჩვენ როდის გავხდებით 70 წლის, გავხდით ბავშვებს და წავალთ სადღაც დასასვენებლად ისლანდიაში. წარმატებას გისურვებთ, ეს ნამდვილად საინტერესო ბლოგია, ნამდვილად საინტერესო თემა და დარწმუნებული რომ მომავალში საოცრად გემასპინძლობთ, ახლა უკვე ორი მიმართულებით და თან ძალიან საინტერესო დიალოგი. განა დოლიძეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს მასპინძლობთ საქმიანი ინტელის ეთერში.